ივანე კრილოვის იგავები. თარგმნა აკაკი წერეთელმა. მგელი და კრავი. ერთხელ პატარა ბეკეკას დასხა და წყალი მოსწყურდა. მდინარის პირას მიადგა, წყურვილის მოკვლა რომ სურდა. თურმე იმავ დროს მახლობლად საჭირბოროტოდ კრავისა დაძუნძულებდა პირღია მგელი მსურველი ავისა. უეცრად სუნი რომ ეცა, რადგან ჩიჩია უყვარდა, გამოიგონა შარები და საცოდავ კრავს მივარდა. შემოუძახა, შებრიყვო, აქ როგორ ასვამ წყალსაო, რომ აღარ დაზდევ კანონებს და აღარც სამართალსაო. ჩაგიდგამს წინა ფეხები, შიგ ყოფ ტუჩს უწმინდურსაო, წყალს მიმღვრევ, აღარ ადმაგდებ, აღარც კი იბერტ ყურსაო. რა ბრძანებაა ბატონო, რას მერჩით მესაწყალსაო? თქვენ ზევით ახართ, მე ქვევით, როგორ აგიმღვრევთ წყალსაო? მაშმევს ტყუიო, გაჩუმდი, ნუ წაგიგდია ენაო, შარშან წინდელიც კი მახსოვს შენგან ბრიყვული წყენაო. ჯერ ერთი წლისაც არა ვარ, შარშან წინ როგორ მნახეო? მაშ ძმა ყოფილა ის შენი, მიტომ მიგიგავს სახეო. არც ძმა მყავს ჩემო ხელმწიფევ, ტყვილა რა დამდებ ბრალსაო? შენი მოგვარე ხომ იყო? გადახდა უნდა ვალსაო. მომწყინდა შენი ბღავილი, ხმა ჩაიკმინდე ჩქარაო. შენი ჩაკვრეხა რომ ნებავს, მიზეზად ისიც კმარაო. უთხრა და ზურგზედ მოიგდო, ტყეში წაიღო საწყალი. დიდ კაცთან პატარა კაცსა როდის გასვლია მართალი? დათვის წვეულება. დათვმა ხინი გადიხადა, მოიწვია მეზობლები, გარეშენიც ბევრი ყავდა, ტურა, მელა, კატა, მგლები. უკეთესი მასპინძლობა უნდავს თქვათ რომ არ ნახულა. რა საჭმელი, რა სასმელი, რა იყო რომ იქ არ დგმულა? გადახკრეს და სადღეგრძელო სათვითაოდ გააჩინეს. სამადლობელ სავსე სვამდნენ, წვეთი არვის შეარჩინეს. გახალისდა და თუნია მოლხენით რომ სხვებიც ნახა, თვისის ბოხის მაღალ ბანით სუფრულიც კი შემოსძახა. გაოცებულს იმის სტუმრებს მარტო ესეც არაკმარა, გადმოახტა სუფრის თავზე და ლეკურიც დაუარა. მელაკუდამ ტაში დახკრა, ამფერ ჩემო და თუნაო, როგორ გშვენის ეს დავლური, მალაყები დახტონვაო. მაშინ მგელმა წას ჩურჩულა, მელავ ტყუილს ნუ ამბობო, სასაცილოდ დაძუნძულებს და შენ მაგრე რა დამკობო? მაგრამ მელამ უპასუხა, ბრიყვი ხარ და სულელიო, რას დავეძებ მაგის თამაშს, მე სხვა რამეს მოველიო. მოვუწონებ, იამება, გაბრიყვდება ამქებითო და ჩვენ კი რა გვენაღულება, ვახშმადაც აქ დავრჩებითო. ჭრიჭინა და ჭიანჭველა. დაჭრიჭინებდა, დახტოდა ჭრიჭინობელა პატარა და უშრომ უზრუნველობით მთელი ზაფხული ატარა. მაგრამ ბოლო დროს ზამთარმა თვალი რომ გამოუჭიტა, შეკრთა მოცლილი მღერალი და შიშმა წელი მოსწყვიტა. გახქრა იგი დრო, როდესაც ყოველგან დროს ატარებდა, ცა ქუდად აღარ მიაჩნდა, მიწას ფეხს არ აკარებდა. შიმშილით კუჭი უხმება, თანაც სიცივით კანკალობს, ვეღარ ხტის, ენაც ჩახვარდა, ჩვეულებრივად ვერ გალობს. ან კი რაღა დროს ხტომა და რა დროს ჭიანურია, როცა რომ ლხინის მოყვარეს, სცივა ხშია და სწყურია. კარზე მიადგა ჭინჭველას ვედრებით, ჩემო ნათლია, ნუ მომკლავ გაზაფხულამდე და გამომკვებე, მადლია. ჭინჭველამ ჰკითხა, ზაფხული როგორღა გაატარეო? ვილხენდი, გამოვაყროე ჭრიჭინით არე მარეო. მაშ თუ ეგრეა, რადგანაც ზაფხულში იფარფაშეო, მიბრძანდი ეხლაც და სინჯე, იხტუნე, ითამაშეო.
მელა და ყურძენი. დამშეული კუდა მელა ვენახში მიიპარება, მიცუნცულებს ნელა-ნელა ღობეყორეს ეფარება. ბოლოს შეძრა, ნახა კარი, მაგრამ აზრი კიწაუხდა, ბაღი იყო სულ მაღლარი და დაბლარი არ დაუხვდა. ყურძენი რომ მაღლა ნახა, მომწიფებულ მინაბდული, დაუღო მას წუწკმა ხახა, აუძგერდა მსუნაქს გული. მაღლა-მაღლა იყურება, იგრიხება, იწურება, აქეთ-იქით დატრიალებს თვალებს, სისხლით აბრიალებს, ხან დაწვება, ხან ადგება, ნდობის ნერწყვი პირსადგება, კბილები მთლად აექავა, მაგრამ მაღლა ხომ ვერ გავა. სწორედ ჭირის დღე დაადგა, დაიქანცა, დაიღალა, მაგრამ აღარ გამოადგა აღარც ხერხი, აღარც ძალა. დარჩა ამოძუებული, მაგრამ აღარ გაიტეხა კუდიანმა ვითომ გული და ურცხვად ეს დაიკვეხა. რომ არ ვშჭამე, კარგი ვქენი, გეფიცებით შვილებსაო. კვახე იყო ის ყურძენი და მომკვეთ და კბილებსაო. მელა და ვირი. მელია შეხვდა დიდ ყურას და უთხრა: ნათლი ჯალაბო, რა კაი გუნებაზე ხარ, საიდან მოჩანჩალობო? ვირმა მიუგო: ნათლია, ლომთან ვიყავი, ვნახეო მისთანა შენს მტერს, რაც იმას დღეს დასდებია სახეო. დაბერებულა სნეულობს, აგდია ცოცხალ მკვდარიო, წასვლია ის დრო, რომ გვქონდა მისი შიში და ზარიო. პირდაპირ მიდის უყველა ამოსაყრელად ჯავრისო, ზოგი ურქენს და ზოგი ჰკბენს და ზოგიც წიხლებს აყრისო. მელია მუთხრა: შენ მაინც ვერაფერს გაჰბედავდიო. მე ვითომ სხვებზე ნაკლევარ, მე რაღად დავზოგავდიო. ჩემი ძალა და სიმარდე ახლა კი გავაცანიო. ვკარი და ვკარი წიხლები, ავუწვი ზურგისკანიო. ჰე, ვაგრძნობინე თუ არა ვირის წიხლები მის გვამსო? წავიდეს, ჩემი ციქას თქვას, სადაც თავისი უთქვამსო. ყვავი და მელა. სადღაცა ყვავსა ყვანჩალას ეშოვნა ყველის ნაჭერი. ხეზე შემოჯდა, საუზმეს ემზადებოდა მშიერი. ამ დროს სად იყო სადარა, გაჩნდა მსუნაგი მელია. და ყველისუნი რომ ეცა, კინაღამ სული დალია. პირს ნდობის ნერწყვი მოადგა, ტუჩები ააცმაცურა, სურვილმა ააცახცახა და ჭირის ოფლში გასწურა. ყვავი მაღლა, ის დაბლა, რას იზამს, ბევრი ციხტუნოს? ერთადერთი ღონეა, რომ თავი მოიკატუნოს. და მართლაც ამ ხერხს დაადგა, ფარისევლობა დაიწყო. ჩაცოცკდა საცოდავად იქ და თავი მაღლა აიღო. შესძახა: მადლი შენს გამჩენს, რამშვენიერი რამხარო, ნეტავი შენის ჭურეტითა გამაძღო სწორუპოვარო. შენი თვალების ჭირიმე, ნისკარტის ბოლო ფრთებისო, რადარხარ მეფეთ ფრინვლების, შვენებით ვინ გედრებისო? მაგ შვენებასთან ცხადია, ხმაც კარგი უნდა გქონდესო, და რომ იმღე რომ გონია, ბულბულიც დაგვიღონდესო. თავბრუ დაესხა ყვანჩალას, სთქვა: მართალს ამბობს მელაო, რატომ არ უნდა ვიმღერო? დე გაჰკვირდეს ყველაო. დასძახა თვისი: ყვა, ყვა, ყვა. გავარდა ყველის ნაჭერი, ის მელა კუდამ ჩასანსლა, ყვავი კი დარჩა მშიერი. ეს პირუტყვების არაკი მხოლოდ იმისი მთქმელია, რომ ყვავი ჩვენშიც ბევრია და უფრო მეტი მელია. ვირი და ბულბული. ვირმა მოჰკრა ბულბულს თვალი და უთხრა მას: მეგობარო, ამბობენ ვითომ ძმღერალი შენ ჩინებული რამხარო. მე ძალიან გულითამსურს მოვისმინო შენი სტვენა, გულმოდგინედ დაგიგდებ ყურს, თუ გაქებენ ღირსად შენა.
მღერალმა გამოიჩინა აქ თავისი ხელოვნება. ათასნაირად დასტვინა, აიგზნო რა გულის ვნება, ნელტკბილად იწყო მან მოთქმა, ხან წყნარ ჭიკჭიკში ზდნებოდა, ხან მისი სალამურის ხმა მთას და ველს ეფინებოდა. ყურსა უგდებდა მდუმარე, განთიადისა მღერალსა, მიდამო არე და მარე, თლად გაემშჭვალა მის ძალსა. სიჩუმის აძევს მას ფარდა, არიძურის დაწვა ნახირი, სხვა ფრინველთ გუნდი დაწყნარდა, ჩადგა ნიავი ზეფირი. დამწყემსი აღელვებული, სუნთქვასაც ძლივს ღაბედავდა, ხოლოდ უძგერდა გლახგული, სატრფოს რომ ღიმარს ხედავდა. გათავდა მღერა, ბულბული თამამად შეაჩერდა ვირს, მაგრამ იმისმა მსაჯულმა თავი დაჰქინდრა ბრძნულად ძირს და უთხრა: ჰო, რა უშავს, სწორი უნდავს თქვა მართალი, მაგრამ მე ბრალვი რომ არ ყავს ნაცნობი ჩვენი მამალი, ადვილად შეიძლებოდა მისი ჰანგებიც გესწავლა და მაშინ სხვა იქნებოდა მაგ შენი გალობის ძალა. რა გაიგონა მღერალმა ამნაირი რჩევა წმინდა, ფრთა გაშალა შესაბრალმა, ცხრამთასიქით გადაფრინდა და ამგვარი მსაჯულები აგვაშოროს არც ჩვენ გვინდა. სარკე და მაიმუნი. მაიმუნმა თავისთავი სარკეში რომ დაინახა, დაპრანჭული დაჯღანული დათვს წასტორა, მიაძახა: მოდი ერთი ჩაიხედე, რა გიჩვენო და თუჩაო, ვინ არის და სად მოსულა ეს მახინჯი და თუჩაო, მე რომ ვიყო მაგისთანა დავმალავდი სწორედ თავსო, თუმცა ჩვენშიც კი ბევრია რომ სრულებით მაგას გავსო. დათვმა უთხრა: ჩემოდაო, რად ათითებ ტყვილას ხვებსო, შენს თავზე რომ დაიხედო მე ვგონებ ისაჯობებსო. ლომი და თაგვი. ლომს უთხრა თაგვმა: ბატონო, ხეცების დიდო მთავარო, სათხოვარი მაქვს და თქვენს წინ მუხლებ მოყრილი ვდგავარო, უსახლკარო ვარ ღარიბი, დავეხეტები ობლადო და ნებას ვითხოვ დავსახლდე აქ სადმე თქვენს მახლობლადო. რა დაგაკლდებათ მითი თქვენ, ჩვენ რომ მეზობლად დავდგეთო, ვინ იცის ერთხელ როდისმე ეგებ მეც გამოგადგეთო. ლომს გაუკვირდა და უთხრა: გეყოს ეგ თავის გდებაო, მე შენისთანა უძლური აბა რად დამჭირდებაო, რომ მეორედაც წამოგცდეს მაგვარი სისულელეო, ვერ გადამრჩები ცოცხალი, ახლა კი თავს უშველეო. შეშინდა პატარა თაგვი, რისხვა რომ გადაეცალა, მოჰკურცხლა კუდის ბზეკითა, წრიპინით გაიცანცალა. არ გაუვლია დიდხანს რომ ლომი თოკებში გაება და თავს რომ ვეღარ უშველა, შექმნა ღრიალი ვაება და სთქვა: ვაი რომ ის თაგვი აქ ჩემთან აღარ არიო, ვერ გაუძლებდა მის კბილებს ვერც თოკი ვერც ბაწარიო, მე ჩემ მამედი დურობამ გულზე ლახვარი დამასო, ჩემზე უძლური რას მარგებს, ნუ რა ვინ იტყვის ამასო. კვარტეტი. პრანჭია მაიმუნი, დათვი ფეხმო ჩართული, თხაკიკინა და ვირი, ყროყინა და ხმაწურილი დამეგობრდნენ, უნდოდათ ლხინი გადაეხადათ და თან როგორც დამკვრელებს თავიც გამოეცადათ. იშოვნეს საკრავები, ყველამ სხვადასხვაგვარი და მაიმუნი იყო ვითომ მცოდნე ლოტბარი. დათვს ეჭირა დაირა, მაიმუნს ჭიანური, სალამური დიდყურას და ბეკეკას ჩანგური. გაუსვეს გამოუსვეს, მაგრამ თქვენს მტერს და ორგულს, მათი ბრახუნ ჭუჭყუნი იმათვე უკლავდა გულს. გაჯავრდა მაიმუნი: რა ღმერთი გიწყდებათო, ერთად უნდა დაგეწყოთ და რად გავიწყდებათო. დათვი ამბობს: რას ბრძანებთ, ეგ სულ ტყუილიაო, აქ სულ სხვა მიზეზია, სხვა ხერხი გვაკლიაო, ჭიანურმა პირველი ხმა უნდა დაუკრასო,
სალამურმა მოსძახოს, სხვებმა ბანი უთხრასო. თხა იძახის. დაირა მეტად აბრახუნებსო. ყურთასმენა წაიღო, გვიშლის და გვაცდუნებსო. ვირს არ სჯერ ამტკიცებს, ეგ სულ ტყუილიაო. კვარტეტი რომ დავუკრათ, ჩვენ არ შეგვიძლიაო. ცუდად ვზივართ და სანამ ალაქს არ გამოვსვლითო, უნდა გადაჭ გადმოჯდეთ ყველა აქეთ იქითო. გადკუბ გადმოსკუბდნენ, გადაინაცვლეს ხელად, მაგრამ მაინც ამითაც არაფერი ეშველად. იქვე მახლობლად ხეზე შემომჯდარი ბულბული ყურს უგდებდა მათ ტანჯვას ფოთლებში განავული. რომ შენიშნეს იამათ, გამხიარულდა ყველა და მისგან მოითხოვეს შემწეობა და შველა. ტკბილ ხმიანო ბულბულო და მცოდნევ ჰანგებისა, გაქებენ და ღირსიც ხარ ჭეშმარიტა თქებისა. ერთი სათხოვარი გვაქვს, სხვა არც ერთი მისმეტი, გვასწავლე, როგორ დავსხდეთ, რომ დავუკრათ კვარტეტი. ბულბულმა უპასუხა, შემცდარი ხართ ყველაო, მე როგორ შემიძლია აბა თქვენი შველაო. საქმე ის კი არ არის, სად და როგორ ზიხართო, ის არის, რომ დამკვრელად თქვენვე არ ვარ გიხართო.